პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჯერ ოფიციალურად პარტიისთვის არც ერთს არ მოუმართავს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ოთხი ჩვენი კოლეგა, ზურა ჯაფარიძე, პალიკო კუბლაშვილი, გოგა ხაჩიძე და გოგი მელაძე აპირებენ პარტიის დატოვებას. ეს ინფორმაცია გვაქვს. ეს არის ძალიან სამწუხარო ინფორმაცია, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენი პარტია სამი წელია იმყოფება წნეხის ქვეშ მილიარდერი ოლიგარქის მხრიდან და ეს წნეხი სავარაუდოდ გაძლიერდება არჩევნების მოახლოებასთან ერთად. და ძალიან სამწუხაროა, რომ ზოგიერთი ჩვენგანი ამ წნეხის გამო იღებს აბსოლუტურად უპასუხისმგებლო და არაადეკვატურ გადაწყვეტილებას. ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ივანიშვილის ხელისუფლების დამარცხება კონსტიტუციური საარჩევნო გზით. ჩვენ ვართ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს ჩამოყალიბებული ხედვა, როგორ უნდა იმოქმედოს, ჩამოყალიბებული ხედვა კრიზისიდან გამოსვლისა ქვეყნის, ეკონომიკის ისევ ამუშავების. ეს არის პარტია, რომელიც არის უპირობო მთავარი ალტერნატივა ამ ხელისუფლების, რომელიც არის მთავარი ოპოზიციური ძალა და ამ ძალიდან ამ ადამიანების გასვლა მე ვთვლი, რომ არის არაადეკვატური მათი მხრიდან, არასწორი, მცდარი საქციელი და ვთვლი, რომ ნამდვილად უკეთესი იქნებოდა მათ ეს გადაწყვეტილება. თქვენ არ გამორიცხავთ, რომ შეიძლება მმართველ გუნდთან რაიმე კონსულტაცია ქონოდათ ან მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არანაირი განცხადება ჯერ არ მომისმენია მათი მხრიდან. დადასტურებაც არ მომისმენია, საჯარო, ანუ არც ბრიფინგი, არც კომენტარის სახით არანაირი, მაგრამ ქსელდება ინფორმაცია, რომ ივერიას უნდა შეუერთდეს მაგრამ გვაქვს ინფორმაცია, რომ ასეთი პოზიცია და ასეთი ჩანაფიქრი არსებობს. რომ ივერიას ამაზე საუბარი არ ყოფილა. ვერანაირ სხვა ინფორმაციას მე ბუნებრივი მიზეზების გამო ვერ მოგვაცმ, რომ მე თვითონ არ მაქვს ეს ინფორმაცია. მე ვიცი მხოლოდ ის, რომ ასეთი რამე არის განზრახული მათი მხრიდან და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სამწუხარო, არაადეკვატური, ჩემი აზრით უპასუხისმგებლო ნაბიჯი და ჩემი აზრით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამოცანა არის ის, რაც იყო აქამდე, ეს არის დარჩეს ძალიან ძლიერ ოპოზიციურ ძალად, ხოლო არჩევნებზე მოვიგოთ არჩევნებში, გავიმარჯვოთ არჩევნებში, ივანიშვილის ხელისუფლება დავასრულოთ ამ ქვეყნის უკან სვლა, ეკონომიკური კოლაფსი, დავასრულოთ ყველაფერი ის ცუდი, რის გამოც აქამდე ამ მომენტამდე ჩვენ ერთად.